ჩვენი დღევანდელი მთავარი სტუმარი სინაზესთან, მშვენიერებასთან და სინატიფესთან ასოცირდება და ალბათ ვერც წარმოვიდგენთ, რომ ბავშვობაში ახტაჯანა ბავშვი იყო. მთელი ცხოვრება ფეხბურთელობაზე ოცნებობდა და ბიჭობა უნდოდა. ძმებმა უთხრეს ბიჭად მაშინ გადაიქცევი, როცა იდაღზე იკბენო და სულ ვარჯიშობდა, რომ იწვდენო და იდაღს და ეკბინა. ვერ იკბინა, მაგრამ დაიწყო ფიგურულ სრიალზე სრიარული. დაიწყო ფიგურულ სრიალზე და იქ ითამაშა ერთმანეთზე უკეთესი როლები, მიიღო მონაწილეობა ნომრებში, დედამ შეუკერა უმშვენიერესი კაბა და ამით მიხვდნენ, რომ ამბავ საბალეტო მონაცემები ხომ არა აქვსო და ამ დღიდან დაიწყო და დაიწყო ის, რაც მოედო მთელ მსოფლიოს და მე ახლა უნდა ამოგიკითხოთ მსოფლიოს სხვადასხვა წამყვანი გაზეთების გამონათქვამები. აი მაგალითად რა დაწერა დეილი ტელეგრაფმა: ჩვენ ცხოვრობთ, გვიყვარს და თუ გაგვიმართლა რამდენიმე ცხოვრებისეულ საიდუმლოს სწავლობთ და თუ არ გაგვიმართლა, მაგრამ ოთხშაბათს ნინო ანანიაშვილის წარმოდგენაზე მოხდი დიდ თეატრთან ერთად, შეგიძლია იფიქრო, რომ ამ ყველაფერს ერთად ეზიარე. აი ამას ეზიარა მსოფლიო და ამის გამო განსაკუთრებული მოვლენა გახდა ნინო ანანიაშვილის მოღვაწეობა სცენაზე და შემდეგ ამ ყველაფერს ვაშინგტონ პოსტი, ნიუ-იორკ ტაიმსი, სხვადასხვა გაზეთები ეხმაურებოდნენ და წერდნენ, რომ ეს არის მოვლენა, ეს არის სინატიფის და მშვენიერების ხიბლი. როგორი მომხიბლელიც არ უნდა ყოფილიყო საღამო თავისი თავდაბალი ვარსკვლავით მიმზიდველი ანსამბლით, უნდა აღინიშნოს, რომ ქართული დასი ნინო ანანიაშვილმა ფერფლიდან აღადგინა და დახვეწილი სახით წარმოაჩინა 2011 წელს დაწერა ნიუ-იორკ ტაიმსმა. მოკლედ, ნინო ანანიაშვილი გახლავთ ის პერსონა, რომელიც ახლა შემოგრძანდება და რომელიც ძალიან საინტერესო და ძალიან მრავალმხრივ შემოქმედებაზე ვისაუბრებ. ხოვ, ქალბატონო ნინო, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ მოგბრძანდით ჩვენთან. აი ასე კოვიდ სალამი დაბრძანდით. კი ბატონო, ქალბატონო ნინო, ესე იგი განსაკუთრებულად ნერვიულობ, იმიტომ რომ დაახლოებით 10 წელია, ცოტა მეტი, რაც პერსონა არსებობს და სულ ვემზადები ხოლმე სტუმრისთვის, მაგრამ ის, რაც ნახე და ისაც წავიკითხე, ახლა ერთი 20 გვერდი მარტო სხვადასხვა უცხოური პრესის ამონარიდები მაქვს. ეს არ არის ის შემთხვევა, როცა აქ ვიღაცას თხოვ და რაღაცას დაგიწერს. ეს არის ის გაზეთები, რომელიც განსაზღვრავს მერე სპექტაკლის და შემოქმედის ბედს. რამდენ ვარსკვლავს მე ანიჭებენ, ივლიან თუ არა მის სპექტაკლებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაფერი დაიწყო სხვანაირად. ალბათ მაყურებელმა ბევრმა არ იცის, რომ ფიგურული სრიალით დაიწყო თქვენი ცხოვრებისეული მოღვაწეობა. ხო, აი როგორ მოხდა ფიგურული სრიალიდან გადასვლა საბალეტო ხელოვნებაში? იცით, მინდა მადლობა გითხრათ კიდევ ერთხელ მოწვევისათვის. Ну, მე ესე მგონია, რომ ვისაც ბალეტი უყვარს და ვინც მე თვალყურს მადევნებს, ყველა მისი ჩემი ისტორია ზეპირად უკვე. ამიტომ კიდე თავიდან გამეორება, იმიტომ რომ დავიწყე 6 წლიდან ასლამდე ყინულზე დავდიოდი და იქაი ქალბატონი იყო ესეთი ულამაზესი ალადვალი ბალერინა, რომელიც მოვიდა და ქორეოგრაფი იყო ჩვენ ყინულზე. უბრალოდ კიდე ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი, რომ გული მწყდება, რომ აი ჩვენი ყინული როგორც იყო 50 წლის წინ, ისევე არის დღეს. აი არ შეცვლილა, იმიტომ რომ მე ვთქვი, რომ ძალიან სასარგებლო სპორტი არის და კარგი სპორტი არის ახალგაზრდების. ხო ხედავთ, აი ქართველებსაც წარმატება აქვთ, თუმცა აქ ვერ ვარჯიშობენ, იმიტომ რომ პირობები არა აქვთ. ხო, აი ჩვენ პირობები ვერ შევცვალეთ ამ ჩვენი სკოლის, ყინულის სკოლის. ძალიან გულდასაწყვეტია. გადავედი ბალეტზე და არჩევანი უნდა გამეკეთებინა, გამეგრძელებინა ყინული, დარჩენილიყავი თუ გამეგრძელებინა ქორეოგრაფულ სასწავლებელში სწავლა, იმიტომ ერთი წელი იქაც დავდიოდი და იქაც. ეს გადაწყვეტილება უნდა მემეღო 10 წლის ასაკში, რაც ძალიან ძნელი იყო. მახსოვს, დედაჩემმა მითხრა, რომ უბრალოდ ექიმები არ გვაძლევენ უფლებას, რომ ასეთი დიდი დატვირთვა კონდესო. და ამიტომ რატომღაც მე აი 10 წლის ასაკში გადავწყვიტე დედა მინდა ბალეტში დავრჩეთქო. დავრჩი ბალეტში და ესე ჩემი ცხოვრება შეიცვალა და დაუკავშირდა ბალეტს ყველაფრით. აი ხა ჩვენ ვხედავთ კადრებს არაჩვეულებრივი ფილმიდან, აურზაური სალხინეთი, ლანა ღოღობერიძის ფილმი. და სხვადასხვა მიჩემ მოულოდნელი იყო, როცა გავიგე, რომ აი ამ ფილმით მოგეცათ შესაძლებლობა, რომ აი ფინანსურად დახმარებოდით ოჯახს და დედმამა გაგესვათ დასასვენებლად, რადგან ამბობთ ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ ბავშვობაში იმის საშუალებაც არ იყო, რომ თქვა, აი პიცუნდაში წავსულიყავით და დაგვეცვენა და ბიჭვინთაში. იცით რა, ეს ხა ესე მასე კი არ ლაპარაკობ, უბრალოდ ეხლა რო არსებობს, ხო, აი სასტუმროებში
ვერ მივდიოდი, თორე мама ჩემი გეოლოგი იყო და მთელი საქართველოს აქ მოვლილი, ოღონდ როგორ ვეძახოდით, იცი ესე, აი ვქირაობდით ერთ ოთახს, მინდა 30 კაცი ხან, 20 კაცი ხან, 10 კაცი, ესე კოლეგები და ბავშვები და შვილები მივდიოდით. ყოველ ყოველთვის ვისვენებდი ზღვის სანაპიროზე, მაგრამ პიცუნდაში კი არა, თქვა ახალათონში. ხო და ნუ არაჩოლებრე დრო გვა გატარებული და არაჩოლებრე ბავშვობა მაქვს გატარებული. ჩამოკიდებდითო ფარდასო აქეთ კაცებზე. ხო, აი ესეთი გეოლოგიური, იმიტომ მიყვარს ალბათ გეოლოგები და საერთოდ ეს რაღაცა განსაკუთრებული დამოკიდებულება, მაგრამ აი ეს ბავშვობის სიყვარული დრო გატარებული რაღაც სასწაული იყო. მაგრამ სამუშაოდ გავში, დასასვენებლად კი არ გავში, დედა და мама, мамას ჰქონდა მოწვევა მაშინ ჩეხოსლოვაკია იყო, ჩეხოსლოვაკიიდან უნდა წასულიყო ერთი თვით და უბრალოდ ვერაფინანსებდა ინსტიტუტი და აი ეს ჩემი გადაღებული გონორარით мама ერთი თვით წავიდა დედასთან ერთად მაშინ ჩეხოსლოვაკიაში და ერთი თვით იმუშავა იქ და გეოლოგებთან ერთად. ქალბატონინო, აი რა ასწვლით იმ მნიშვნელოვან დღეთ, როდესაც გადაწყდა რომ ნინო ანანიაშვილი მიდის დიდ ბალეტში და იწყება ის ისტორია, რომელზედაც წეგანჩვენ საუბრობ. არა, მასიც ვერ ვიტყვი რომ რამე იყო გადაწყვეტილი რომ მე მივდივარ დიდ ბალეტში, უბრალოდ მე როგორც ნუ ჩოულებრივი მოწაფე, რომელიც რაღაც კარგად სწავლობდი, რაღაცნაირად ბეჯითაც სწავლობდი, შემიძლია ესე ვთქვა, ძალიან შემიყვარდა ჩემი პროფესია და შემიყვარდა ეცით როგორ, აი როგორც ბავში, უბრალოდ პუნქტუალურად ვასრულებდი იმ დავალებებს, რასაც მაძლევდნენ და უბრალოდ რაღაცა პატარა-პატარა წარმატებები მქონდა, აი ნუ თუნდაც ის რომ თვითონ ვახტანგ ჭაბუკიანი, როდესაც მაშინ ჩვენი სკოლის ხელმძღვანელი გახდა ქორეოგრაფი სასწავლებლის მუშაობდა, რაღაც რეპეტიციებს გვიტარებდა, ცეკვებს გვიდგავდა ტელევიზიისთვის სპეციალურად და მეც რაღაც ამ კლასიდან გამომიძახებდა ხოლმე, ვაცდენდი მათემატიკას თუ ფიზიკას მიხაროდა ხო როგორც ყველა ნორმალური ბავშვი. ესე ნელ-ნელა რაღაც პატარა-პატარა წარმატებები მქონდა, უბრალოდ რაღაც დინებას მიუყვებოდი და მე აი ესე მოხდა რომ აი კომისია ჩამოვიდა რუსეთიდან, ყოველთვის ჰქონდა ხოლმე ესეთი ჩვენ ორ სკოლასთან, როგორც მარინის თეატრის, მაშინ კიროვის თეატრი იყო და დიდ თეატრთან ყოველთვის ჰქონდა ურთიერთობა, რომ ყოველ წელს ჩამოდიოდნენ პედაგოგები და ნუ ერთ-ერთი კომისიის წევრი ჩამოვიდა და უბრალოდ მირჩია, რომ შეიძლება დედაშენს დაველაპარაკო. და მაშინ აი მან შესთავაზა, რომ კარგი იქნებოდა, რომ გააგრძელო სკოლა ან კიროვის თეატრის სკოლაში, ვაგანოვაში, ან კიდე დიდი თეატრის სკოლაში. ნუ ეს ძალიან რთული გადაწყვეტილება იყო ჩემი ოჯახისთვის, იმიტომ რომ мама არ გამიშვა მარტო, ამიტომ ბებია ჩემი წამოვიდა ჩემთან ერთად საცხოვრებლად. ფაქტიურად ორ ოჯახად გავიყავით, ესეც ფინანსურად ძალიან დიდი დატვირთვა იყო ჩემი ოჯახისთვის. იმიტომ რომ ძმები, დედა, мама ყველანი აქ იყვნენ თბილისში, მუშაობდნენ, სწავლობდნენ, რაღაც ის იყო. მაგრამ აი მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ჩემ ოჯახს კიდე გადაუხადო, გავიხსენო დედაც, ბებიაც, იმიტომ რომ მათ ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს იმაში, რომ მე გავხდი ის, ვინც გავხდი. და 91 წელს უკვე ჩაირიცხეთ დიდი თეატრის დასში. ხო, მე მალევე მოხდა ისე, რომ იმ წამყვან ვარსკვლავებს დაწყებული პლისეცკაიათი, დამთავრებული ლიეპათი, არ ვიცი, არის ლავროვსკი, მაქსიმოვა, ვასილევი, ნელ-ნელა გადავიდნენ უკვე მეორე პლანზე. ყოველ შემთხვევაში მათთვის აღარ იდგმებოდა და უცბად აი ამ ერთ-ერთ პირველ ნაკადში გამოვიწყინდა ნინო ანანიაშვილი. არის ყო რთული აი იმ პერიოდში ამთავობის ჩანაცვლება მაყურებელშიც და დასშიც. სხვადასხვა ძალიან რთული პერიოდი იყო, მაშინ ხელმძღვანელი დიდი თეატრის გახდათ იური ნიკოლაევიჩი გრიგოროვიჩი და ჩვენთვის ის იყო ყველაფერი, როგორც მოგეხსენებათ, იმიტომ რომ ის ბალეტები, რაც დიდ თეატრში იდგებოდა, ყველაფერი იყო მისი ქორეოგრაფით, კლასიკაც იყო მისი რედაქციით და ეს დიდი ვარსკვლავები ხო თქვენ ვინც ჩამოთვალეთ, ჩვენთვის იყო კუმირები. ხო და ძალიან რთული პერიოდი იყო ეს, ზუსტად ის, რომ ჩვენ რაღაცა მოხდით იმ სიტუაციაში, რომ აი ხელმძღვანელობა, თეატრის ხელმძღვანელობა ჩვენით აგდებდა ამ ძველ თაობას. იარაღი იყავით მათ მოსაშორებლად. ხო და ეს იყო ჩვენთვის ძალიან ძიმე, მე პირადად ძალიან განვიცდიდი ამას, იმიტომ რომ თვლი რომ ეს არ იყოს სწორე, ხა მე მესმის რომ რაღაცა ჩვენც ყო რაღაც ლიმიტი გვაქვს და არ შეიძლება რომ მთელი ცხოვრება სცენაზე იდგე, მაგრამ აი ესე არ უნდა მომხდარიყო ეს დიდი ვარსკვლავები, დიდი სახელები, რომ იმიტომ დიდი თეატრი ხო არ არის შექმნილი, დიდი თეატრი ხო არ არის მარტო შენობა, დიდი თეატრი არის ის ადამიანი, ვინც შიგნით არის. ქმნიან ამ თეატრის ისტორიას. ქმნიან ამ თეატრს, ხო ეს არ არის ერთი სახე, ეს არის ბევრი. და ამიტომ ჩვენ აი ხა ნუ ვამბობ ესეთი შეგნებული და ნორმალური ახალგაზრდობა ყოველთვის ძალიან განვიცდივით. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ დღესაც კი ვინც კი ცოცხალი არის, აი ხლა იგივე ვლადიმერ ვასილევთან არაჩ
ჩვეულებრივი ურთიერთობა მაქვს, აი ეხლა რო აჩვენებენ ეს არის ჟიზელი ჟიზელის კადრები მისი რედაქციით შესრულებული მე ვიცე კვე პრემიერა მაია პლისეცკაესთანაც არაჩვეულებრივი ურთიერთობა მქონდა ისე რომ ჩვენ აი რაღაცა შიგნით ერთმანეთში არა გქონია იგივე მიხაილ ლავროვსკიც ასევე არაჩვეულებრივი ურთიერთობა ქონდა ახაც ჩამოვიდა აი რომ დაგვიდგა არა ხო ეს გრიგორიჩი იყო მკაცრი მე ვიცი რომ რაღაცების უფლებას არ გაძლევდნენ და შევარდნაძეც კი იყო ჩართული რომ თქვენი კარიერა უფრო წინ წასულიყო ასე აი ჩემი დასაწყისი კარიერის დასაწყისი იყო ესე რომ ეიფმანმა რაღაცნაირად მიმიწვია ერთხელ და მე კიდე აი ზალ კაკაბაძე იყო ესეთი რეჟისორი უნდა და არაჩვეულებრივი მუსიკალური ფილმების რეჟისორი. დიახ, გადაღება აი მე-12 ღამეში. ნუ ხა ჩემთვის წარმოედგეთ რა იყო ეს ხო რომ ეიფანთან მემუშავა მე-12 ღამეში ფილმში გადავეღე და აქედან იყო მოთხოვნა და იგივე იყო რაღაცნაირად აი ესე დახმარების ხრი მოთხოვა რომ გამოვეშვეთ თეატრში და ნუ მაშინ ძალიან გაბრაზდა გრიგოროვიჩი და მითხარ რომ შეიძლება არ ახარ კმაყოფილი რომ ჩემთან მუშაობო, რა თქინდა იქ წასვლა. უბრალოდ მე რასაკურველია, იმიტომ კი არა რომ კმაყოფილი ვიყავი თუ კმაყოფილი, უბრალოდ ჩემთვის ეს როგორც ახალგაზრდა მსახიობისთვის კიდე ერთ ქორეოგრაფთან მუშაობა და რაღაცის გაკეთება ძალიან მნიშვნელოვანია. ალბატონო ნინო, თქვენ ერთხელ თქვით რომ ოდესმე ციკლს თუ დავწერო, მოუყვები რა სირთულეები გავიარე იმ პერიოდში. აი ეს ცნობილი ფილმი, რომელსაც ყველა აჩვენებს, როგორი დაძაბულობა აქვს ერთმანეთში, მაგალითად საბალეტო დასის მოცეკვავეებს ხო და თქვენ სულ ამბობთ ხოლმე რომ ეს სიმართლეს არ შეესაბამებაო, მაგრამ მაინც შავი გედი ხო, სადაც რაღაცა დაუნდობელი ბრძოლა აქვს ერთმანეთთან. იყო ესეთი შემთხვევები თქვენს ბიოგრაფიაში? ისეთ რა არის? ჯერ ესეთ მე ისეთი ადამიანი ვარ, რომ არასოდეს რაღაცნაირად ცდილობ, რომ არც ცუდი დავიმახსოვ, რომ არც ვინც ცუც მიკეთებს, არასოდეს არ დაობრო, რომ არ შევახსენო და პირიქით, თუ არ მომწოს ადამიანს უბრალოდ ჩემს ესე ჭრი უბრალოდ ჩემ ცხოვრებიდან ჭრი. არასოდეს არ ამაკ ხოლმე აი უკა დაბრუნების რაღაც არც სურვილი არაფერი. აი მე მთელი ჩემი ცხოვრება რაღაცნაირად ვიყავი დაკაებული მარტო ჩემით. არ ვიყავი დაკაებული სხვისი ცხოვრებით, სხვას რამდენი აქ ხელფასი კი არ ჩემს ვირ ვერ ვიმახსოვრებდი რა განრიგი მქონდა და სხვის განრიგს დავიმახსოვრებდი. უბრალოდ ესეთი გაზდილი ვარ, ესეთი ხასიათისა მაქვს. ამაზე წინ ვიღაცა მითხრა, რომ აიო რა საინტერესო არისო, როგორი ბალერინა მზადდება და როგორი ხასიათი ვიხუმრე და სადღაც ალბათ მართალია. არ არსებობს შემნარი ხასიათი, რა ვქნა ხა, ვამბობ ხმამახლა. ну мართლა რაღაც ისეთი ძალიან ისეთი ხასიათი მაქვს ეს თქვენ მაგრამ სხვები აი მაგალითად იგივე თქვენი მეგობარი სერგეი ფილინი რომელსაც რა მოუწეს ხო დააბრმავეს და შეასხეს აღება ახალგაზრდა ბალეტის მოცეკვავებმა იქირავეს ბოროტმოქმედები და ტრაგედია და ძალიან ძალიან რაც არ უნდა უკმაყოფილო იყო ხემძღვანელის იმ შემთხვევაში ლაპარაკობ ხა ისიც ფილინიც ხემძღვანელი იყო დიდი თეატრის ხა ძალიან ბევრი უკმაყოფილო იყო როდესაც გრიგოროვიჩი იყო ხემძღვანელი მანამდე ლავროვსკი იყო ხემძღვანელი ეხლა მე ხემძღვანელი ვარ ვიცი ეხლა არ არსებობს თქვენზეც არის უკმაყოფილება არ არსებობს რომ ყველა ადამიანი ვიციათში არის იყოს კმაყოფილი სხვადასხვა მიზეზების გამო ხო ნამდვილად არ არის მაგრამ ჩვენ არც ერთხელ არ მოგცვლია თავში რომ რაღაცნაირად შეურაცხყოფა მივაყენოთ ჯერ ესერთი რაღაცა სხვა დონის ადამიანია ხო რაღაც როდესაც ჩეულებრივი კორდებალეტის მსახიობს შეუძლია რაღაცა უხეშად არ შეიძლება არანაირად არ შეიძლება უბრალოდ ნუ არის რაღაცა ხო ძდილობა და კოლეგიალობა მაგრამ ეს გაირყვა ესეთი გაირყვა სასა მართლოში, აი ფილინის ამბა იქ ცისკარიძესაც დებდნენ ბრალს და ეს მე ვფიქრობ რომ ყველაფერი სისულელია, უბრალოდ ეს იყო რაღაცნაირად მე არ ვიყავი მოსკოვში და არ ვიცი ესეთი ესეთ ჩახედული ამ საგანში რახან არ ვიყავი. ამ თემაზე ლაპარაკიც არ შემიძლია, იმიტომ რომ ნიკასაც კარგად ვიცნობ და ფილინი ჩემი მეგობარია, ხო, ყურივეს და ეხა რაღაცნაირად მორალურად მერიდება ლაპარაკი ამ თემაზე. უბრალოდ ვიცოდი მაშინ აი ორი დღის წინ სანამ მოხდებოდა ეს ამბავი, სერგეიმ დამირეკა და მითხრა რომ იმხელა პრობლემები მაქვს, მინდა ჩამოვიდე დაგელაპარაკო და მე მოხდა რაც მოხდა. ქალბატონო ნინო, აი იაპონიაში არის ნინო ანანიაშვილის კულტი. მაგალითად მე ვიცი, რომლებიც იხვეწებიან ახალგაზრდები, რომ თქვენ მასტერკლასი ჩაუტაროთ და ჩამოვიდნენ, ეს არის ათობით ახალგაზრდა ბალეტის მოცეკვავე. იგივე მეტროპოლიტენში თქვენი გაცილების კადრებს რო ნახულობ, ერთ-ერთი ბოლო სპექტაკლი, რომელიც იცეკვეთ, ხო? როცა დირიჟორი ჯოხს ჩუქნი და უკვე თქვენი ქალიშვილი ამოდის და ყვავილებს გართმევ და мама თქვენის ბედნიერი სახე, რომელიც დაესწრო ამ წარმატებას და
მაყურებელი, რომელიც ღამის 2 საათამდე გელოდებოდათ, რათა თქვენ ხელი მოგეწერათ, ღამის 3-ამდე გელოდებოდათ, რომ ხელი მოგეწერათ და თქვენთვის გამართული უზარმაზარი ბანკეტი მეტროპოლიტენ ოპერის ფოიეში, ხო? მისაღებში. აი, რო გაიხსენოთ ეს დღე, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და დიდი ბალერინა ემშვიდობება სცენას. იცით ალბათ აი ჩემი ეს ყველა ემოციები მართლა ბედნიერი ვიყავი, იმიტომ რომ 16 წელიწადში შეკავდი ამ სცენაზე. უბრალოდ გული მწყდება რომ ამ 16 წლის განმავლობაში ისეთი ცხოვრება იყო, რომ აი ბევრ ადამიანს ვისაც უნდა და წამოსვლა და ენახა, ვერ ხედავდა. მე ფაქტიურად ძალიან ცოტა ვყევარ მოაყურებელს ნანახი. რუსეთშიც და ქართულს. რუსეთში შეიძლება უფრო მეტი, მაგრამ ქართულს ნამდვილად, იმიტომ რომ ძირითადად რაც რეპერტუარი იყო, აქ იყო ესო გედები დონ ხოთი ჟიზელი. აი მთელი ჩემი რეპერტუარი იგივე მაკმილელის რომელ ჯულეტა თუ მანონი თუ მარკ მორისი თუ აი არ ვიცი, ბევრი სხვა რაღაცაში არ ავყევარ ნანახი მაყურებელს, იგივე კონკიაში თუ რაღაც, ნუ ბევრი ბევრი პარტია, ძალიან ბევრი პარტია მაქვს ნაცეკვი სხვადასხვა სცენებზე, როგორც ესეთი ნეოკლასიკური თანამედროვე, ასევე, ნუ, მთელი კლასიკა ნაცეკვი. ხო, უბრალოდ ესეთი დრო იყო, რომ შეუძლებელი იყო. და მამაჩემი სულ მეუბნებოდა, აი როგორ ჩაიარა მითხარი, აი როგორ ჩაიარა სპექტაკლმა. და არაუშავს მამა მეუბნებოდი. არა, ნუ როგორ ახლა როი რო ვკითხულობს ხარ, როგორ ჩაიარა? მეთქვა, არაუშავს. რა ვიცი, მე მგონი წარმატებულად კარგად ვიცეკვე. და რო წამოვიდა ნიუ-იორკში თვითონ, აი 2009 წელი იყო, რომ დავემშვიდობე ABT-ის სცენას, ამერიკულ ბალეტის თეატრის სცენას. წამოვიდა მე რომ გამოვედით აი 3 საათზე ეს ფოეში გამართული, აქ გახსოვთ რომ ამბობენ როგორ შეიძლება რომ ოპერაში გამართოს რაღაცა, ყველა თეატრში, გრანდ ოპერაში, კოვენ გარდენში, ქორწილებიც იმართება თეატრში და ყველაფერი. კეტავენ კიდევაც სპეციფიკურად ეს ყველანაირ მას იყენებენ სივრცეს, იმიტომ რომ ეს არის თეატრის სიცოცხლე. და მკითხო მამას, არა, კი არა ხფთოვანდა. მე ვთქარი, მამა მეთქი, ხა რო ჩახვალ თბილისში, თუ შეიძლება მოუყევი შენ მეგობრებს, როგორ ჩაიარა ამანო და გაჩერდა ცებლი წამოვიდა თქვა ვერ მოუყვებიო. ვერ მოუყვებიო იმას, რაც მე განიცადე, ვერ მოუყვებიო. ხო, იგივე მჭირს მე, აბა როგორ მოუყვეთქო მე რას? ნინო, აი ეს ყველაფერი მიატოვეთ და ჩამოხვედით საქართველოს, სადაც მე წავიკითხე, რომ აი დაწერა მაგალითად ნიუ-იორკ ტაიმსმა, რომ ფერფლიდან აღადგინა ქართული ბალეტიო, მაგრამ არსებობენ დღემდე კრიტიკოსები, რომელიც ძალიან კრიტიკულად უდგებიან თქვენ მოღვაწეობას თქვენსავე სფეროში, ხო? გააკეთეთ ესეთი მნიშვნელოვანი დადგმები, ესეთი მნიშვნელოვანი რეფორმა შემოიტანეთ, ხო, უამრავი თანამედროვე ბალეტის დადგმა, რომელზეც ძალიან საინტერესო რეცენზები არის დაწერილი უცხოურ პრესაში. თქვენ მაინც როგორ ფიქრობთ, სწორად მოიქეცით, რომ წამოხვედით? იცით რა არის ახლა ორი თემა. თუ ჩემთვის პირადად ჩემთვის მეკითხებით, ნამდვილად არა. აი პირადად ჩემი კეთილდღეობისთვის, ჩემი იმისთვის ნამდვილად არ მოვიქეცი სწორედ, იმიტომ რომ ახლა ალბათ ცოტათი სხვანაირად ვიქნებოდი, მაგრამ თუ შევხედავ იმ გაგებით, რომ მე მივიღე წინადადება თხოვნა პრეზიდენტიდან, რომ დავეხმარო ქვეყანას და ჩაუდგე სათავეში, იმ პერიოდში 2004-ში მე ძალიან აქტიური მოცეკვა ვიყავი ჯერ. თუმცა იგივე კრიტიკოსები, ვინც მე მაკრიტიკებენ, მაშინ ამბობდნენ, რომ აი დაბერდა ანანიაშვილი ყველგან გამოაგდეს და იმიტომ ჩამოვიდა უკანო. რაც მე ამდენი ხანი მცეკვავდი, 4 წელიწადია რაც გავჩერდი და ძირითადად სოფლის სხვადასხვა სცენებზე ცეკვავდი და არა მარტო თბილისში. მაგრამ ბოდიში არ მოუხდიათ. ნუ ხო ხვიცებით, არა, ეს უნდა იყოს რაღაცა ფაქტებით, ხო, მაშინ აღნიშნული. მეორე მხრივ მინდა ვთქვა, რომ ეს წინადადება, რომ მე მივიღე, ნუ ძალიან რთული სიტუაცია იყო საქართველოსში მაშინ. ეს არისო დღევანდელი თეატრი, ეს არისო დღევანდელი დასი. უბრალოდ ის 25 წელიწადი, რაც ხდებოდა საქართველოსში, ფინანსურათაც, პოლიტიკურათაც ძალიან ცივი სიტუაცია იყო, მაგრამ მე ვარ მადლობელი ყველა იმ ადამიანის, ვინც ეს თეატრი გადაარჩინა. არა ერთხელ მეთქვი ამის შესახებ. იგივე ის მსახიობები, რომელიც უხელფასოდ უკაპიკო დადიოდნენ, ფეხით დადიოდნენ რუსთავიდან, რომ მოსულიყვნენ და ევარჯიშათ. ის დიდი თაობა პედაგოგების, ყველამ გადაარჩინა თეატრი. არ გაიხსნა იქ, არ ვიცი მე, ბატონი ზურაბი ღამეს ათენებდა, რომ ომი რო იყო, რომ არავინ არ შემოვარდნილი იყო და არ გავებ ზურალომიძე დირექტორი. დიახ, ხო ესეც ხო დასაფასებელია ძალიან, მაგრამ ნუ პირობები ქონდა ცუდი, შენობას გასარემონტებელი იყო, ყველაფერი ეს იყო, ნუ რთულ დონეზე. წარმოიდგინეთ, იმდენად ისეთი პირობები იყო, რომ სტუმრები სახში დამყავდა ღამის გასათევად. ღამის გასათევად არ ვამბობ. ნუ რაღაც საქმისთვის, ხო? ხო, ისეთი მცხვენოდა, რომ იქ შესულიყვნენ. ხო, ესეთი პირობები ქონდა ჩვენ. ხა არაფერს ისეც არ ვლაპარაკობ, რაც არ არის ცნობილი ფაქტია.
მაგრამ აი ეს თვითონ ეს როგორ ვთქვა, ხელოვნება არ გაჩერებულა. აი იმ სიცივეში, იმ თოლში მაიცდმებოდა და სპექტაკლები მიდიოდა და მაყურებელიც მოდიოდა. ეხა ხანდახან მე ჩამოვდიოდი, ცდილობდი რომ ჩამოსულიყავი იმ პერიოდში და დამხმარებოდი ამით და იგივე ვახტანგ ჭაბუკიანის ძეგლის რო დაუდგით, მთაწმინდაზე ძეგლი, იქაც დიდი მონაწილეობა მივიღე, იმიტომ რომ ეს გონორარი მთლიანად გადავიდა. ყოველთვის ვერა ციგნაძის საღამო რო გააკეთე თქვენ ფილარმონიაში, მე მქონდა პატეირო თქვენთან ერთად წამოყანა და ბედნიერი და ცაში რო გაუხსენით ვარსკვლავი. აი ვერა ქალბატონ ვერას და ვახტანგ ჭაბუკიანს ცაში გაუხსენით ვარსკვლავი. ნამდვილად არაჩვეულებრივი საღამო იყო. ისე-ვისე მოხდა რომ ეს საღამო არ ჩაეწერა და რაღაცნაირად ისე არ ну этеле экранებზე დიდმა მაყურებელმა ვერ ნახა. ასევე ვახტანგ ჭაბუკიანის საღამო გავაკეთეთ ძალიან კარგი. ასევე ბალანჩის მიუძღვენით დიდი საღამო. ну რაღაცნაირად ესე სულ ესე მოდის რომ ვერ ჟღერდება ეს მერე კარგად. მაგრამ ეს ყველა ვიცით და საუბრობთ და მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად და მე მინდა მადლობა გითხრათ იმ საქმისთვის და იმ მოღვაწეობისთვის რითიც თქვენ ჩვენ ქვეყანას გაუგთქვით სახელი მის საზღვრებს გარეთ და ესეთი პრესა რაც ახლა მე წავიგეთ აი ხელახ თალხლა და თავიდან შემიყარდა ნინო ანანიაშვილი. წარმატებებს გისურვებთ. მადლობას გეტყვით და წარმატებები და წარმატებები თქვენ და ჩვენ საბალეტო დას. ნამდვილად ყველას უსურვებ ჯანმრთელობას პირველ რიგში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. წარმატებები და ნუ უბრალოდ მინდა რომ ყველამ კიდევ ერთხელ იცოდეს რომ ჩვენი პროფესია არის ულამაზესი. არის სინთეზი როგორც ესეთი ფიზიკური სილამაზის, მუსიკალური სილამაზის, ვიზუალური სილამაზის, რაც სცენაზე ხდება, გარდა იმისა, უდიდესი შრომის. ხათი. მადლობა, მადლობა და მადლობა. წარმატებები. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდები, დაგველოდები.